მოგესალმებით, მეგობრებო, მოგესალმებით. ძალიან დიდი პატივისცემითა და სიყვარულით და რა თქმა უნდა, ამ ადგილიდანაც, იმ ადგილიდანაც, სადაც ძალიან ბევრჯერ გადაწყვეტილა ამ სახელმწიფოს ბედი უკეთესობისკენ. და ძალიან მალე, უახლოეს წარსულში, კიდევ ერთხელ გადაწყდება ამ სახელმწიფოს ბედი უკეთესობისკენ თითოეული ჩვენგანის მონაწილეობით. ძალიან მალე. თუ კი რამე გამოხატავს სიყალბეს, თუ კი რამე არის სიყალბის გამოხატულება, ეს გახლავთ გუშინდელი თითქოს ქართული ოცნების მიერ დაფიქსირებული საარჩევნო შედეგები. მე არ მახსოვს არცეთი არჩევნები უკანასკნელ წლებში ჩატარებული და არა მხოლოდ უკანასკნელ წლებში, რომლის შედეგებთანაც მიმართებაში საზოგადოებაში არის ესოდენ დიდი კონსენსუსი, რომ ეს არჩევნები არაუბრალოდ გაყავდა და არაუბრალოდ ტოტალურად გაყავდა, არამედ ყველაფერი იკადრეს თავისი ძალადობითა და შანტაჟითა და მუგარით. მათ ყველაფერი იკადრეს პირველ ტურშიც, მაგრამ მათ ეს ყველაფერი არ ეყოთ. მათ ყველაფერი იკადრეს მეორე ტურში, მაგრამ შედეგი, რომელიც მათ გაიფორმეს, ამ შედეგს ჩვენ არ ვიღებთ. ამ შედეგს ჩვენ არ ვიღებთ და ვიბრძვით სამართლიანობისთვის და ვიბრძვით დიახაც. ახლა როგორც არასოდეს, დღეს უფრო მეტად ვიდრე გუში გამარჯვებისთვის. დიახაც, ხალხის ხმა უნდა შეისმინოს ხელისუფალმა, ოლიგარქმა, თავრობამ. არა, ხალხის ხმა უნდა შეისმინოს მოძალადეთა ერთობამ, რომელმაც უბრალოდ დაიქვა სახელად ქართული ოცნება. ჩვენ თქვენთან ერთად, ჩვენი მეგობრები, არ ვაპირებთ უკან დახევას, ხახდო? დიდი მადლობა თითოეულ თქვენგანს, დიდი მადლობა თითოეულ აქ ყოფ ჟურნალის ფოტოგრაფს, ოპერატორს. უდიდესი მადლობა ადამიანს, რომელიც წირავს თავის სიცოცხლეს იმისათვის, რომ ამ ქვეყანაში, ამ ქალაქში საქართველოს დროშა თავისუფლად ფრიალებდეს. დიდი მადლობა იმ ადამიანს, რომელიც 29 დღეა უკვე შიმშილობს სამარტო საგანში. დიდი მადლობა მას, ვიცი ახლა ვადევნებს თუ აღურს, და მე მინდა მას მივმართო. მე ვიცი რას განიცდი ახლა შენ, მიშა. მე როგორც შენი თანამებრძოლი, როგორც ქართველი, როგორც საქართველოს მოქალაქე, ბევრი ეცადეს ტერმა თუ სადღაც მოყარეება, რომ ჩვენ შორის არასებული რაღაცა უთანხმოება ჩამოეგდოთ, ხომ? მაგრამ როდესაც ამ მცდელობებს ხედავდი, კიდევ უფრო მეტი ჟინი მიჩნდებოდა და მეტი მოტივაცია, რომ გვერდში დაგდგომოდი და ყველაფერი გავაკეთო იმისათვის, რომ იქიდან კი არ გვიყურებდი, არამედ ერთ-ერთი ჩვენგანი იყო თავისუფალი გარეთ საქართველოს ღირსეული პატრიოტი, დიდი ქართველი ადამიანი, ოღონდ არა გამოკეტილი ციხისაკაში. გამაგდი და გისურვებ ჯანმრთელობას და მხნეობას. ჩვენ კი ძვირფასო მეგობრებო, რა თქმა უნდა, აქ მამუკა მისაუბრა, ელენე მისაუბრა, ირაკლი მისაუბრა, ჩვენი ბევრისთვის მოულოდნელი ერთობით, განსხვავებული ადამიანებით რომ შედგა. ყველა ჩვენი მხარდაჭერი ამორჩეველი ყავს და ერთმანეთ პატივს ვცემთ, მაგრამ შესაძლებელია ერთმანეთს ძალიან ბევრ საკითხში არ ვეთანხმებოდეთ და ხშირად ერთმანეთსაც, ასე ვთქვათ, ცხარე კამაცსაც არ ვაკლებთ. მაგრამ ამ ერთობამ და ამ კოალიციამ მოდით ვაღიაროთ ტყუილისთვის შესაძლებობას არ მომცემთ, გამარჯვების რწმენა შთაბერა თითოეულ ჩვენგანში. ხომ მართალია? ხომ მართალია? დიახაც, იმიტომ რომ თქვენც
ისევე როგორც მე და ცხვებმა ჩვენმა მაყურებლებმა დაინახეს რომ უპირატესი ამოცანა და მიზანი არის ამ ქვეყნის თავისუფლება ნორმალური დემოკრატიული ცხოვრება ევროპული ოჯახისკენ სტრაფვა და წინსვლა და ასეთ დროს როგორ არ უნდა გაიხარო როგორც ერთმა პოლიტიკოსმა რომ აღმოჩნდებიან ადამიანები ჩვენს გარშემო ჩვენ მათ გარშემო რომლებიც გადადებენ განსხოვებულებებს უთანხმოებებს გვერდით და ჩვენი შვილების და ხვალინდელი უკეთესი დღის საკეთილ დღეოთ ერთმანეთს ხელს ჩამოართვევენ და ფართო კოალიციის სახით წარსდებიან თქვენს წინაშე ამანაც ძალიან დიდ წილად რა თქმა უნდა აღაშფოთა აცახცახა ხელისუფლება და დააშვებია ის შეცდომები რომელიც მან გუშინ დააუშვა ხელისუფლებას ამაოდ ჰგონია რომ მან გუშინ გამარჯვება მოიპოვა მას გუშინ გამარჯვება არ მოუპოვებია გამარჯვებას მოიპოვებს ქართველი ხალხი თქვენი სახით ძალიან მალე და ჩვენ ვაპირებთ რა თქმა უნდა მაღალი мотиваციით უკომპრომისო ბრძოლით უახლოეს მომავალში ძალიან ფართო ფრონტის ბრძოლის გაჩაღებას დიახაც ჩვენ ვაპირებთ უახლოეს დღეებში კეთო სამშაბათს ბათუმში ჩასვლას ჩვენს მეგობრებთან რათა იქ ადგილზე ვიყოთ და გავაპროტესტოთ ჩვენს მეგობრებთან ერთად ვიყოთ ქუთაისში და სხვადასხვა ასევე ქალაქებში მომდენო დღეებში მაგრამ ძალიან მნიშვნელოვანია რომ სწორად გამიგოთ ახლა ჩვენ გვჭირდება სერიოზული ორგანიზაციული საკითხების მოგვარება გვჭირდება სულ მცირე დრო იმისათვის რომ პროტესტი მასშტაბური აქცია დემონსტრაცია რომელსაც მთელი სოფლიო დაინახავს და გამართება თავისუფლების მოედანზე რუსთაველის გამზიზე კვირა დღეს იყოს მასშტაბური როგორც არასოდეს მაგრამ ეს აქცია და ეს დემონსტრაცია რომელიც გამართება კვირა დღეს განსხვავებული იქნება ყველა წინა დემონსტრაციებისგან და შეკრებებისგან ბევრი თვალსაზრისით ძალიან ბევრი თვალსაზრისით ეს იქნება განსხვავებული და ნება მომეცით ამაზე მეტად დეტალებში ახლა არ შევიდე. რა თქმა უნდა, მასშტაბი იქნება იმაზე მეტი და იმაზე დიდი, ვიდრე ბოლოს ვიყავით ჩვენ 14 ოქტომბერს, თუმცა შინაარსი და დატვირთვა იქნება განსხვავებული. ისეთი როგორიც ემსახურება ამ სახელმწიფოს ინტერესებს. ამიტომ მე მინდა თქვენი აკოფნით ვისარგებლო და მედის საშუალებებითაც ვისარგებლო და გთხოვოთ რომ მათ შორის დედაქალაქში სადაც მუშტი კრივიცკი გაგვიმართეს სადაც ადამიანებს იარაღებს უდებდნენ ხელყუმბარებს უდებდნენ პასპორტებს ართმევდნენ და მარტო არა თბილისში სადაც საჯარო მოხელეებს აიძულებდნენ რომ შემოეხაზათ მათი კანდიდატი და ფოტო გადაიღოთ, მაგრამ ბევრი ადამიანი ცდილობდა და ერთ-ერთი ასეთი ბიულეტენი ნახეთ, მე მგონი ხო, სოციალურ ქსელში გავრცელებული, როდესაც ქალბატონმა შემოხაზა ბატონი კალაძე, გადაუღო ფოტო, მერე გადახაზა ბატონი კალაძე და შემოხაზა ოპოზიცია და პოსკრიპტუმ იქვე ბიულეტენზე წარწერა გააკეთა, რომ გთხოვთო ამ ბიულეტენსო ბათილად ნუ ჩამიფლითო სამსახურის დაკარგვის შიშით ვაკეთებ ამასო და გაითვალისწინეთ კომისიის წევრებო აი ეს მიმადა მხოლოდ ამ ქალბატონის ერთი ცალი ბიულეტენის გამო ღირს ბრძოლა ბოლომდე ხახდო მხოლოდ აი ამ ერთი ქალბატონის ბიულეტენის გამო ასევე მე მივმართავ ეხა ივანიშვილს და ღარიბაშვილს და კობახიძეებს და ვინც კი არიან ჯერჯერობით იქ სადაც არიან მალე ეს ბრძოლა რომელიც გაიშლება მთელი ქვეყნის მასშტაბით ძალიან სამართლიანი
ბრძოლა, რომელიც მიეძღვნება უბრალოდ სამართლიანობას და ჩვენი მოპარული ხმების უკან დაბრუნებას და ცვლილებებს დიდწილად აუცილებლად გულისხმობს იმ დაკავებული ადამიანების გათავისუფლებას, რომლებიც თქვენ დაიჭირეთ მხოლოდ და მხოლოდ იმიტომ, რომ ისინი იყვნენ ოპოზიციის ხარდაჭერები და ჩაუდეთ იარაღები და ხელყუმბარები სხვადასხვა ქვეყნის რეგიონებში. აუცილებლად ჩვენ ჩემო ძვირფასო მეგობრებო, მათ ოჯახის წევრებსაც მიმართავ, ვინც ახლა დაკავებული არიან. ჩვენ მათ არ მივატოვეთ ამ განსაცდეში. მესმის, ეს ბრძოლა არის მძიმე, მაგრამ ამავე დროს ხომ არის საამაყო. ეს ბრძოლა არის შესაძლებელია დამღლელი მავანისთვის, მაგრამ ამავე დროს არის ამაღელვებელი. ეს ბრძოლა რამდენად არის სტრესული, მაგრამ ამავე დროს თავისუფალი ადამიანების მიერ თავისუფლად გამოხატული ნებით ჩართულ ბრძოლას ვადენებთ ჩვენ თვალყურს და არა ძალდატანებით, არა ვიღაცის მიერ დიქტანტით რუსთაველის გამზირზე და თავისუფლებაზე მოედანზე მოსული ხალხი ვართ. აი ესე სახელდახელოდ უბრალოდ თხოვნით პირველი საათი იყო, როდესაც 2:30 იყო, როდესაც ჩვენ ბრიფინგი ჩავატარეთ და გთხოვეთ, რომ შევკრებილიყავით რუსთაველის გამზირზე 7 საათზე. სულ რამდენიმე საათი ჩადე და ხედავთ რამდენი ადამიანია და ადვილი წარმოსადგენია რამდენი ვიქნებით ჩვენ კვირა დღეს. ძალიან ბევრი უნდა ვიყოთ, ხახლო. ჩვენთვის ასევე ძალიან მნიშვნელოვანია, რომ პარალელურად ყველაფრისა, რაზეც მე ვისაუბრე, დიდწილად დეტალებში, მაგრამ განგებ რიგ საკითხებთან დაკავშირებით, არ შევედი დეტალებში, იმიტომ რომ ამ ყველაფერთან დაკავშირებით ჩვენ მომავალში უახლოეში ვისაუბრეთ, მათ შორის აქ რუსთაველის გამზირზე, თავისუფლების მოედანზე, კვირა დღეს და ბათუმში, ქუთაისში და ზუგდიდში და სხვა ქალაქებში. მაგრამ ჩვენ ამ ყველაფრის პარალელურად დიახაც გასაჩივების პროცედურებში შევდივართ, არ დაგიმალავთ. რატომ შევდივართ, იცით? იმიტომ რომ ძალიან დიდ პატივს ვცემთ ჩვენ სტრატეგიულ პარტნიორებს, რომელთანაც ძალიან მჭიდრო კავშირი და კომუნიკაცია გვაქვს. და გვინდა რომ ყველამ ერთად კიდევ ერთხელ დავაწუნდოთ ჩვენი მეგობრები იმ რეალობაში, რომელიც არსებობს, რომ ამ სახელმწიფოში ინსტიტუტი როგორც ასეთი, სასამართლო როგორც ასეთი არ არსებობს. ჩვენ არ გვინდა ერთმა ადამიანმაც მაინც, ერთმა სტრატეგიულმა ამ ქვეყნის კომაგმა მაინც ისე გაგვიგოს, რომ მთელი ჩვენი თავარი ნება ჩვენი არის აქციებში მონაწილეობის მიღება. არა, არ მოქცეულიყო ბიძინა ივანიშვილი ისე როგორც მოიქცა გუში და არა მხოლოდ გუში და დღეს ჩვენ აქ არ ვიქნებოდით. მე 14 ოქტომბერს თავისუფლების მოედანზე ქონდა პატივი რა, რომ სიტყვით მომემართა თქვენთვის და მე მეგონია სრულიად გულახდილად ვთქვი, რომ ბიძინა ივანიშვილზე იქნება დამოკიდებული თუ როგორ განვითარდება მოვლენები, თუ რაბეც გამოიჭედავს საკუთარი თავისთვის, მასზე იქნება დამოკიდებული ჩვენ მომდენო შეკრებებს რას მიუძღვით. აირჩია ის გზა, რომელიც აირჩია ბიძინა ივანიშვილმა. ამიტომ ჩვენი პასუხი იქნება ძალიან ადეკვატური. ჩვენი პასუხი იქნება შესაბამისობაში მოსული იმ ძალადობასთან, რომელსაც იგი ჩადის. ოღონდ იმ სიმტკიცით უპასუხებთ და იმ წერფელი გულით, მაგრამ მრავალრიცხოვნებით, როგორსაც ცემდით, რა პასუხსაც ცემდით ბოლო განსაკუთრებით პერიოდის განმავლობაში. ვერ ჩაგვითრიეთ ჩვენ დაპირისპირებაში, ვერ ჩაგვითრიეთ ჩვენ შუღლის გაღვივების მორევში. ამიტომ ახლა ჩვენ კიდევ ერთხელ უნდა გავიაზროთ ის, რაზეც ვისაუბრია ხშირად, რომ ისტორია უნდა დავწეროთ ჩვენ. ჩვენ უნდა დავწეროთ ისტორია ყველა მოედანზე დედაქალაქის, ყველა ქალაქში ჩვენი ქვეყნისა. კვირა დღემდე სხვადასხვა აქტივობები გამართება.
შედობიანი. ძალიან შედობიანი, მაგრამ ტკიცე. წინააღმდეგობრივი ღონისძიებები გამართება. არ მიცევთ მოძალადეებს ამოსუნთქვის შესაძლებლობას. ახლა ეს არის რეალობა. ეს უნდა ძალიან კარგად ვიცოდეთ, შეიძლება არ იყოს ადვილი ნაწილი ჩვენი მეგობრებისთვის, მაგრამ არ დაგვაუწყეთ, ხართო პატივია, ისო დღეს აქ დგავართ. და მე ერთ რამეს მინდა თქვენ გეუბნებოდეთ და დაკვირდეთ, ხართო, რაც უკვე ვახსენე. ამ მოედნიდან, რუსთაველის გამზირიდან, ჩვენ დამარცხებულები არ გავართ, ჩვენ გავართ გამარჯვებულები, ხართო. ბევრი თვალსაზრისით. და ეს მხოლოდ და მხოლოდ ახლა არის დამოკიდებული ჩვენზე. დიახაც, მეუხერხულება და გეუხერხულებად, ხო? და ეს ასე არის. მაგრამ ესეც ბრძოლის შემადგენელი ნაწილია. ძალიან მიჭირს, ძალიან გიჭირს თქვენ აქ დგომა, როდესაც იცით, რომ ჩვენი მეგობრები ციხეში არიან ადამიანები, რომლებსაც იარაღები ჩაუდეს, ხო? არიან ასეთი ადამიანები, არა? ბევრი, ბერბათგან თქვენ ისოთ ბევრს არ იცნოთ. მაგრამ ყველა ვიცნოთ ადამიანს, რომელიც ჩვენი სახელმწიფოს ღირსების საკითხია, რომ მალე დავიცნათ პატიმრობიდან, ხახდო? ყოველდღე, როდესაც მას უწყობდნენ აქციას, მოშიშილი ადამიანს, ციხესთან, მიხეილ სააკაშვილს, ხო? და ფსიქოლოგიურ ტერორს ახორციელებდნენ მასზე, მერე ნუ რავის ნუ გაუკვირდება ქართულ ოცნებაში, რომ ჩვენ გვაქვს დიდი წუხილი იმასთან დაკავშირებით, რომ მიხეილ სააკაშვილი არ უნდა იქნეს გადაყვანილი ციხის გდანის საავადმყოფოში, იმიტომ რომ მე პირადად, როგორც ერთი ადამიანი, ეჭი შეტანილი ვარ, ანუ მეპარება სერიოზულად ეჭი და არ მჯერა, რომ ამ მოძალადეების ხელში, რომლებიც აქციას უწყობენ მოშიშილი ადამიანს, იმ ადამიანების მეშვეობით, რაც ფიხილეთ არაერთხელ, ამ ადამიანების ხელში ამ ადამიანის ჯანმრთელობა და ფიზიკური უსაფრთხოება იქნება დაცული. ამიტომ ეს და სხვა ბევრი კიდე საკითხი უნდა გადავწყვიტოთ ჩვენ. თქვენ ხართ ხელისუფალი ჩათვალე ამ ქვეყნისა. მთავარი ხმა გეკუთვნით თქვენ. სუვერენული ქართველი ერის ხმა ხართ თქვენ. მე არ მინდა ახლა ძალიან შეგაწკინოთ. წინ გველოდება ძალიან საინტერესო ისტორიული მძიმე და მნიშვნელოვანი თავგადასავალი, სადაც უნდა ვიაროთ ხელიხელ ჩაკედებულებმა და გავაოცოთ საკუთარი თავებით, ჩვენი ერთობითა და სიმტკიცით, და გავაოცოთ ყველა მოყვარე და ყველა მტერი. ამიტომ მე მინდა დიდი მადლობა გითხრათ აქ ახლა მობრძანებისთვის. მე ფიქრობდი აი ეს განცხადებები, რომელიც გავაკეთე, გაგეკეთებია სადღაც ოფისში და არ შემეწუხებინეთ, არ შეგვეწუხებინეთ, მაგრამ ბოლოს მივიღეთ გადაწყვეტილება, არა, რაც არ უნდა დაღლილები ვიყოთ, იყოთ, ხო? ჩვენ დრო არ აგვაქვს იმისათვის, რომ ერთმანეთს თვალი მოვაშოროთ. და ძალიან ხშირად მოგვიწევს მომავალში, უახლოეს მომავალში ერთმანეთისთვის თვალი თვა გასწორება. მაგრამ ჩვენ ახლა უნდა მოვიკრიბოთ ენერგია, ჩვენ ახლა უნდა მოვიკრიბოთ ძალღონე და ყველას გელოდებით დედაქალაქში, გელოდებით თავისუფლების მოედანზე და რუსთაველზე. კვირა დღეს საათს შეგატყობინებთ, თვალს კვირა დღეს, მანამდე კი ჩვენ პოლიტიკოსები და არამხოლოდ პოლიტიკოსები გამეშურებით რეგიონებში, საქართველოს სხვადასხვა ქალაქებში. დიდი მადლობა ყველაფრისთვის, დიდი მადლობა სიმკვრივისთვის, ბრძოლისთვის, თავდადებისთვის, თავგანწირვისთვის და წინ გამარჯვებისკენ, ხახდო? წინ გამარჯვებისკენ. ხშირად არის ხოლმე ნათქვამი სიტყვები ჩვენი კეთილმოსურნეების მხრიდან, იცით რა, რომ ისეთი რამ არ უნდა ვთქვათ, არ უნდა დავკიდეთ ერთმანეთს, რაც შემდეგ ფრუსტრაციაში ჩააგდებს მოსახლეობასაც და საკუთარ თავებსაცო. პოლიტიკოსებს ასეთი ტერმინოლოგიით საუბარი ახასიათებს ხოლმე. მაგრამ არსებობს გამონაკლისი, ხახო? არაფერი უკან დასახევი არ გვაქვს. უკან დასახევი გზა არის ჩახერგილი. და როდესაც უკან დასახევი გზა არის ჩახერგილი და ეს გზა არ ჩაგვიხებ,
ბიზინა ივანიშვილმა ჩვენ თვითონ ჩავიხერგეთ უკან გზა, იმიტომ რომ ვიცით ერთადერთი გამოსავალი არის წინსვლა, მოძრაობა და მხოლოდ მოძრაობა. ამიტომ არაფერი ჩვენ არ გაგვაჩერებს, იმიტომ რომ მართლები ვართ. ბიზინა ივანიშვილსაც გამოსტაცებთ ამ მიტაცებულ სახელმწიფოს მისი მარწუხებიდან და ეს ხელისუფლება გადაეცემა ხალხს, გადაეცემა თითოეულ თქვენგანს მის უდიდებულესობა საქართველოს მოქალაქეს. მაგრად იყავით და წარმატებები. დიდი მადლობა. და ბოდიში ამ ხანმოკლე შეხვედრისთვის, მაგრამ ასე არის ახლა საჭირო. ბევრჯერ შევიკრიბებით ჩვენ, ბევრჯერ შევიკრიბებით, ვიქნებით თანმიმდევრულები და ვიქნებით ძალიან მაგარ, მათ შორის ფსიქოლოგიურ და ფიზიკურ ფორმაში. ამიტომ მომავალ შეხვედრამდე თბილისში კვირას თავისუფლების მოედანზე და რუსთაველის გამზირზე მაგრად იყავით. დიდი მადლობა.